მეგობრებო, მოგესალმებით. მე დავით ოძელაშვილი გახლავართ. რეალურად ვარ ემსი დრაივის დამფუძნებელი. მუშაობ თითქმის მთელი ცხოვრება ამანდ. უკვე 26 წელს ვარ და 20 წლიდან ვაშენებ ემსი დრაივს. და დადგა დღე, როცა მე თამამად შემიძლია წარმოგიდგინოთ ჩვენ მიერ შექმნილი აპლიკაცია, რომელიც შეიძლება მოგიჩვენოთ როგორც დიდი არაფერი, იმიტომ რომ მაგალითად პასუხებს ვერ იღებთ მომენტალურად, ანუ პასუხებს ჯერ აკეთებთ, აკავშირებთ სიტყვებს და სწორედ ამის შემდეგ, მადლობა, სწორედ ამის შემდეგ სისტემას აჭერთ, დადასტურებას აჭერთ და სისტემა გიბრუნებთ იმეილს, რომელიც გააკეთეთ სწორად. ეს ტაქტიკა, მე ვფიქრობ და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მაგრა მუშაობს, ძალიან მაგრა რომ მუშაობს, ამაში უკვე დარწმუნდი იმით, რომ ეთო არის ჩვენი თანამშრომელი და ერთ-ერთი ძრავი გუნდის და ვუყურებდი როგორ აკეთებ და ამ ყველაფერს. და სიჩქარეებზე რომ ვისაუბრო, რასაც ჩვენ დღეს განვიხილავთ, ანუ დღეს მე ვაპირებ სიჩქარეების თქვენთვის ახსნას და შემდეგ ერთად ვიფიქროთ ჯარაპის შესახებ, გარგით. და აქ დავამთავრებ ეთოზე საუბარს. ეთოს ვუყურებდი, როგორ მუშაობდა, ერთობოდა სამსახურში პარასკევს, მეგონი გუშინ და გაკეთდა ყველაფერი 100%-ით. ეი, ნახე, 100% ავიღე, ანუ ისე რა, გაუხარდა. და ვკითხე, როგორ ეს გახსოვდა, თეორია ჩააბარა წელიწად ნახევრის წინ. და რა თქმა უნდა, არ ახსოვდა, თუმცა მითხრა, რომ ეს ერთხელ უკვე გააკეთა და ახლა შესანიშნავი შედეგი მიიღო. მოკლედ შევეშოთ ამაზე საუბარს. აქვე გეტყვით, რომ მე ხვალიდან გამოვაქვეყნებ სტატისტიკას, იმედი ამის წინააღმდეგი არ ხართ თქვენ და ნახავთ რეიტინგს, სახელი და გვარი, ესა და ეს მოსწავლე რამდენ ცდაში იღებს 100%-ს, ან თუ მაგალითად რამდენ ცდაზე, რამდენ პროცენტზე, შედეგის რამდენ პროცენტზე ტოვებს მოედანს და გადის თამაშიდან. მე რა ყველაფერს ხოლმე გავხდი საჯაროს. თუ იმის პრეტენზია იქნება, შემიძლია ამოვიღოს იქიდან, რა თქმა უნდა. მე ხოლმე გავთიშავ ჩემ კამერას და გადავდივარ უკვე screen-ის რეჟიმში, ანუ გაგიზიარებთ ჩემს ეკრანს. რა თქმა უნდა, ამ ვიდეოების გადავალბა ერთმანეთზე ამასეთ. დავიწყოთ. სიჩქარეებს ხსნით. და სიჩქარეების ახსნის შემდეგ ერთად ვაკეთებთ ჯარაფს და ბოლოს შემიძლია ბონუსად, თუ გექნებათ ამის სურვილი, ვისაც გექნებათ უყურეთ, გავაკეთო რეალური ბილეთები, რაც მოგივალთ სიჩქარის გარშემო. კარგი, ანუ ნახოთ რა შედეგს მივიღებთ და თქვენს გამომყევით. თუ მოგეწონებათ, მე იგივეს შემოგთავაზებთ ჯარიმებზეც და ჯარიმებს ისწავლით ფანტასტიურად სწრაფად. წავედით. დავიწყოთ ნიშნების ახსნით. და ну ძალიან მარტივია. ჩვენ რეალურად მოდი გავიაზროთ, სანამ ნიშნებზე ვიფიქრებდეთ, დავიწყებდეთ ფიქრს, მოდი გავიაზროთ, რა ლიმიტი შეიძლება დაგვიწესონ. ძალიან მარტივია. ლიმიტი შეიძლება იყოს ესეთი: იყოს მინიმალური სიჩქარე, იყოს საშუალო სიჩქარე და იყოს მაქსიმალური სიჩქარე. აქ წარმოდგენილია სამივე შემთხვევისთვის ნიშანი. პირველი ლურჯი, ეს არის სწორედ მინიმალური სიჩქარე. მეორე წითელი, ანუ კაცრი ნიშანი, გიწესებს ზღვარს, რის მაღლას შენ ვეღარ შეძლებს სიჩქარის გამეთარებას, ეს არის მაქსიმალური და ბოლოს შუა, რეკომენდებული. რა თქმა უნდა, შუას რო გადაარცილო მაქსიმალურამდე, ან ჩამოვაცილო მინიმალურამდე, ეს პრობლემა არ იქნება. ნიშნები გასაგებია, მარტივია. შემდეგი საკითხი, მოდი ვისაუბროთ იმ ადგილებზე, სადაც ჩვენ გვიწევს გარემოზე, სადაც ჩვენ გვიწევს მოძრაობა და სადაც გამიჯნულია სიჩქარეების ზღვარი. ქალაქში ბუნებრივი არის მეტი ბავშვი, მეტი მანქანა, მეტი ადამიანი და მეტი სიფრთხილეა ხო საჭირო. ხოლო დაუსახლებელი პუნქტი იძლევა რეალურად ავტომაგისტრალის ქონის საშუალებას, რაც ბუნებრივია ავტომაგისტრალის გამყოფი ზოლიდან გამომდინარე, რომელიც არის შუაში გზის და ხდის სამხრივს მოძრაობას, მეტ უსაფრთხოებას გვიქადის შესაბამისად მაღალ სიჩქარეს დაუსახლებელში. დასახლებულ პუნქტში სიჩქარის ზღვა მაქსიმალურ ზღვარად არის განსაზღვრული 60. თქო დაიმახსოვროთ, რომ ნებისმიერი ტრანსპორტი გამონაკლისის გარეშე ვერაფრით ვერ განავითარებს 60 კმ/სთ სიჩქარეზე მეტს. ბუნებრივია, მაგალითად შეიძლება ახლა გაგახსენდეთ, თუნდაც ავიღოთ დიღმის ტრასა. ან ავიღოთ ახალი გზა, რომელიც გმირთამოედიდან უერთდება თამარაშულს. აქ სიჩქარე ხომ 80-ია. მაშ როგორ დასახლებული არ არის ეს ადგილი განა? დიახ, დასახლებულია, თუმცა ეს ადგილი ექვემდებარება უფრო მეტ უსაფრთხოების ნორმას, ანუ ითვალისწინებს, მაგალითად ახალგზაზე და დიღმის ტრასაზეც არის გამყოფი ზოლები და მოძრაობა არის სამხრივი. აქედან გამომდინარე,
მოძრაობა, რადგან იყოს უფრო ეფექტური, სიჩქარე არის გაზრდილი. ზოგადად თუ არ არის ნიშანი, ჩვენ ვიცით, რომ სიჩქარე არის ქალაქში 60. კარგი, ძალიან გამიგზავნა. მოდი გავაგზავნოთ. ქალაქში გვაქვს გზების გარდა მეორე, ეზოები. ეზოებში მოძრაობის სიჩქარე მაქსიმალური განსაზღვრულია 20 კილომეტრ საათის სიჩქარით, რომელსაც ასევ და ისევ და ისევ ვერცერთი ტრანსპორტი ვერ აცილებს. ანუ 20-ია ეზოში, ხოლო 60 არის დასახლებულის გზაზე. მოდი მე სანამ გადავიდოდე დაუსახლებელზე, ჩამოვალ სულ ბოლოში. და მინდა რა ვთქვა. რა თქმა უნდა, ქალაქში ჩვენ მოგვცეს მაქსიმუმ 60-ით მოძრაობის უფლება, მაგრამ ეს შესაძლებლობა რეალურად ეხება მხოლოდ ტრანსპორტებს, რომლებიც არ წარმოადგენენ მოპედს, ტრაქტორს და სხვა ნელ-ნაბალ საშუალებას, თვითმგორავს, ორბორბლიანს, სკუტერები ახლა უკვე ჩვენთვის ძალიან გავრცელებულია, მაგალითად ბერდი და ასე შემდეგ, და 60-ის განვითარების უფლება არ აქვს ბუქსირების შემთხვევაშიც მობუქსირე ავტომობილს, ანუ წინა მანქანას. რადგან ბუქსირება თუ ხორციელდება, უნდა გახორციელდეს 50-ით მაქსიმუმ. აი ეს არის უფრო ნელა, ვინც დადიან ისინი რა. ეს უნდა დავიმახსოვროთ. ამის დამახსოვრებაში სწორედ ჩვენ ძალიან მოგვეხმარება ეხლა შემდგომი ჯარაპი. უცებ გავაგზავნოთ დაუსახლებელ პუნქტში. სიჩქარე უნდა ჩვენ ესე ვიფიქროთ, რომ იზრდება 83-მდე. ანუ ყველა ტრანსპორტი, რომელიც ქალაქში 60-ით დადიოდა, ეს იყო მათი მაქსიმალური სიჩქარე, ახლა იგი 80-ით. ძალიან კარგი. უფრო ჩქარა წავლენ. ეს ამაში ჩვენ შეგვიძლია ვიგულისხმოთ მოტოციკლი, სატვირთო, სამარშრუტო. სიჩქარე უფრო მეტად, კიდევ 10 დამატებითი ერთეულით, ანუ 90 კილომეტრი საათის სიჩქარით მოძრაობის უფლება აქვს მსუბუქ მანქანას, რომელიც აღნიშნულია ლათინური ასო B კატეგორიის ავტომობილს. როგორც ვახსენეთ, დაუსახლებელში ჩვეულებრივ გზაზე, აი მაგალითად ავიღოთ კახეთის მიმავალი გზა, რომელიც არ არის ავტომაგისტრალი, აი აქ მოძრაობა იქნება 90-ით, მაგრამ თუ ჩვენ ცხეთიდან გავდივართ, აქ არის 100-ი, მეტად ეს არის ავტომაგისტრალი. ავტომაგისტრალის ქონა, ესე იგი ჩვენ კიდევ 20 ერთეულით გვიზრდის სიჩქარეს, მაგრამ ეს 20 ერთეულით გაზრდა ეხება მხოლოდ სუბუკ B კატეგორიის მანქანას, სხვა არც ერთს. სხვა ყველა არის მაქსიმუმ 80-ით. მნიშვნელობა არ აქვს ისინი არიან ავტობანზე, თუ უბრალოდ კახეთის გზატკეცილზე. B კატეგორია მისაბმელის გარეშე ავითარებს 90-ს, ხოლო ავტომაგისტრალზე 100-ს. აი ამ ადგილის შემდეგ ავტომაგისტრალის ეფექტს აზრი ეკარგება. არავისთვის აღარ განსხვავება სიჩქარე იმის მიხედვით, ავტობანზე ვართ თუ უბრალოდ დაუსახლებელში. არის სულ ერთი და იგივე ორივე კან. ბემ სუბუქი მისაბმელით. ანუ მისაბმელით, რომლის მარტივად რო ვთქვა, მისაბმელით, რომლის მაქსიმალური მასა ჩამოსდება 750 კილოგრამს, ან თუ 750-ზე მეტია, მოდი ბანი ამასაც ვიტყვი, იმიტომ რომ ეს ხდება ჩვენ კითხვებში, თუ 750-ზე მეტია მისაბმელის მასა, ჩვენ შეგვიძლია მაინც ჩავიბად, მაგრამ ერთი პირობით, თუ ჩვენი საერთო მასა, ანუ ჯამი მისაბმელისა და სუბუქი მანქანის არ ცდება 3500 კილოგრამს, ანუ 3.5 ტონას. B კატეგორია დიდი მისაბმელით არის, ნუ მე მგონი უკვე ინტუიტიურად ხვდებით. თქვენ ახლა ამის ცოდნა რომელია ზუსტად მისაბმელი დიდი, შეგვიძლია ჩვენ თქვა ადგუნებრივია, მაგრამ მოდი ამას თავი დავამალებოთ. უბრალოდ სურათზე ძალიან მარტივად მიხვდებით და თუ თან B, E კატეგორიაზე საუბრობენ, ანუ სუბუქზე დიდი მისაბმელით, ყოველთვის წერენ, რომ ეს არის BE. და ყველა სხვა დადის 80-ით. ეს იქნება A, ანუ მოტოციკლი, A კატეგორია, C, B1, კვადროციკლი ან ტრიციკლი, ყველა სხვა დადის 80-ით. ჩვენ შეგვიძლია დიდი მადლიერებით აი ამ თეორიული ნაწილის დავბრუნდეთ ჩვენს უკანა გვერდზე და დავიწყოთ თამაში. კარგით, პირველი შეკითხვა. მოდი აქედან მე შევთანხმდეთ, რომ მხოლოდ პირველ შემთხვევაში დავუშვებ ერთადერთ შეცდომას, რათა უკეთესად გავიგოთ, როგორ მუშაობს სისტემა. ანუ მაგალითად ჩვენ ახლა გავიგეთ, რომ ეს არის მინიმალური სიჩქარე. მე რო აქ მოვნიშნო ეს სიჩქარე და შემდეგ დავაჭირო რეკომენდებულ სიჩქარეს. კი, პასუხს მიიღებს, მაგრამ რომ დავადასტურებ, რეალურად ნახეთ 0% შედეგი, 21. კარგით. დავიწყოთ რეალურად კეთება. მინიმალური სიჩქარე. მაქსიმალური სიჩქარე რომელია? აი ეს. ეს ნიშანი, ვიცით რა არის ნიშნის მაქსიმალური სიჩქარის შეზღუდვა დასასრული. ეს ნიშანი არის მინიმალური სიჩქარის შეზღუდვის დასასრული და რეკომენდებული სიჩქარე. მომიცი 100%. 100%. ძალიან კარგი. მოდი, წავიდეთ შემდეგზე. საცხოვრებელი ზონა.
ორბორბლიანი ელექტროთვითმკვრავე, ანუ სკუტერი, ბუქსირება, ტრაქტორი, მოპედი, ნელმავალი ტრანსპორტი. ნახეთ, ამ მეორე ნაბიჯში აქცენტი კეთდება ნელმავალ, ანუ უფრო ნელა მოძრავ მანქანებზე. საცხოვრებელი ზონა, ანუ ეზო, რამდენია? 60, 40, 45 თუ 20? კარგი, 20. მე კიდევ ვიცი, რომ 20 არის სკუტერზე. Ну, когда скутер 20 мц განავითარებს, საერთოდ 7-8 მგონია ნორმალური. 20 ატომარი არ ვიცი. ალბათ, იმიტომ რომ 20-ზე ნაკლები ვერ იზომება ნორმალურად. ამი ამას უბრალოდ ჩემი მოსაზრება, თუმცა შეგვიძლია ეს საკითხი უკეთ მოგვიანებით გამოვიკვლიოთ, ვაპირებ აღნიშნულის გამოკვლევას. რატომ 20 სკუტერს? ტრაქტორი დადის 45-ით, ბუქსირება 5-ით, მეტით, მოპედი, აუ მაპატიეთ, შემეშალა, მაპატიეთ. ტრაქტორი მოძრაობს 40-ით. ხო. მოპედი 45-ით, დიახ, ბუქსირება 50-ით და ნელმავალი ტრანსპორტი არის 40. ან ნელმავალი და ტრაქტორი ერთად, ნუ უსებ დავიბენი, ბოდიში ხდი. მადლობა 100%, რა თქმა უნდა. დასახლებული პუნქტი, ზოგადი სიჩქარე. ზოგადი სიჩქარე დასახლებულ პუნქტში 60-ია. B კატეგორია ავტომაგისტრალზე. ასეთი. 80 რა იქნება? 80 იქნება BE, ხო 70-ია ორივეგან, არა. B კატეგორია მსუბუქი მისაბმელით ავტომაგისტრალზეც გინდა დაუსახლებელში ყველგან 80-ია. ჩვენ ხო ვიცით, რომ ავტომაგისტრალის ეფექტი მხოლოდ ერთ შემთხვევაში მოქმედებს, როცა B კატეგორია ყველგან მისაბმელის გარეშე იმყოფება ავტომაგისტრალზე. აი მოდი მე ხა შემეშლი, კიდევ ერთხელ შემეშლება თქვენის ნებართვით აი ეს მაგალითი. ანუ ნახეთ, 70-ს ჩავწერ მოდი. B კატეგორია დაუსახლებელში არა და 90-ია. და ნუ აქ ჩავწერ 70-ის მაგალითად 90-ზე დავადასტურებთ 60%. ნახეთ, ეხლა მე კიდევ ერთ რამეს განახებთ, თავიდან დავიწყებ ამ თემას. და ციტყვაზე დამეჭირა თავიდან დაწყებაზე, ან გამეთიშა. თქვენ შეგიძლიათ დაუბრუნდეთ თქვენს ნამუშევარს, აი კარი ჩემი ნამუშევარი. სწორედ ნახეთ, ვაგზელებს 60%-დან. ერთიც დამა გამკეთებული. კარი, 70-ია BE და 90-ია B, უბრალოდ კახეთის გზატკეცილზე. აი მან, ავტომაგისტრალზე კი არა, აი უბრალოდ კახეთის. და ბოლო. ერთიღა და ეგ არის. გადავიდეთ მე გამოცდის ბილეთებზე, რეალურ გამოცდის ბილეთებზე და ნახოთ როგორ ვისწავლეთ. აი თქვენთანაც მე მოგცემ საშუალებას. რომ კომენტარებში დაწეროთ პასუხი და მე თქვენი თავი შეამოწმოთ როგორ გაიგეთ. კარგი, ყოველი კითხვის შემდეგ აი 5 წუთში გავაკეთებ პაუზას 20 წამიანს. თქვენ თავი გამოსადეთ, ტესტი გავაკეთოთ. მოტოციკლი, კვადროციკლი, ტრიციკლი. ამათ მაქსიმუმ 80 შეუვლიათ. Ну, დაუსახლებელში, ხო? დასახლებული ზოგადი სიჩქარე არის 60, ბუქსირება არის 50. A კატეგორია დასახლებულში, ну, 60-ია ყველაფერი ვიცით, აზნიშნავს მოტოციკლს, BE ქალაქში ყველა 60-ია. ბუქსირება ავტომაგისტრალზე 50-ია ყველგან, მოპედი 45, საცხოვრებელი 20, ბატონო და მსუბუქი მანქანა ავტომაგისტრალზე 110. და მოვიგეთ. ხო, კიდევ ერთ რაღაც, თუ ეს გაწუხებთ მობილურში მაგალითად, აი ეს ზემოდან დამალეთ. ეს უფრო ამოზადდი ვარჯიშებთ, ეს დამავიწყდა რომ გამეკეთებინა, შემდეგ თუ გინდათ ჩვენებ. ამეთი ჩვენ მორჩით. მე ხა დაბრუნდები, იცით საათ გამოსდის ბილეთებს გავაკეთებ და მოდი ერთად გამოსადოთ ჩვენი თავ ბილეთები. მეგობრებო, მე ახლა ვიმყოფები MCG-ს ბილეთების გვერდზე, რომელსაც დაახლოებით ელკვირაში მთლიანად შევცვლით და იქნება ძალიან მაგარი რაღაც. ის ახალი სისტემა რეალურად დაიმახსოვრებს თქვენს ყველა კლიკს და ნახავს თქვენს სუსტ წერტილებს და იქნება ჭკვიანი აპლიკაცია. ჯერჯერობით ეს ჩვენი ძველი ბილეთების გვერდია, თუმცა მაინც საუკეთესოა გულწრფელად გეუბნებით, გირჩევთ, აქ იმესადინოთ და რა განაპირობებს ამ უკეთესობას. ყველა სხვა საიტზე თქვენ ნახავთ 31 თემას. ამას თავი დავანებოთ, დალაგება საერთოდ სხვანაირია სხვა სასწავლო პლატფორმებს. ჩვენთან მაგალითად ცალკე თემა აქვს ჯარიმებს, ცალკე თემა აქვს სამარშრუტო ტრანსპორტს, ქვეითს, ტერმინებს, ცალკე თემა აქვს მონიშნებს, ეკომართვა, ცალკე თემა, ანუ ყველა ეს თემა არის უკეთესად დალაგებული, რაც ჩვენ გვეხმარება იცით რაში? ერთი საკითხის გარშემო იმ არსებული ბილეთების უკეთესად თავ მოყარში. რაც, რა თქმა უნდა,
უფრო გვეხმარება ათვისებაში. იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ვსწავლობ სიჩქარეს და უცებ სიჩქარეში ხვდება რაღაცა ნიშანი, რომელიც ჯერ არ გვისწავლია, ეს ბუნებრივია ჩვენ სწავლის პროცესს მე ვფიქრობ, რომ ძალიან უკან წევს. ჯერ ერთი რომ ნერვები გვაშლება. მოკლედ, თავი დავანებოთ რეკლამას და დავიწყოთ მართლა მესადინეობა. 28 ბილეთია ჩვენ სიჩქარეების თემაში, ყველა სხვა საიტზე არის 20 ბილეთი. იმიტომ რომ ჩვენ კიდევ 8 გადმოვიტანეთ სიჩქარეებიდან სიჩქარეებში, იმიტომ რომ ეხებოდა სწორედ სიჩქარეებს ჩვენი მოსაზრებით. და ახლა უფრო ადვილი იქნება მათი გააზრება. დავიწყოთ პირველი ბილეთით. რას გვიუნება ეს პირველი ბილეთი? გვეკითხება, რა სიჩქარით შეუძლია მოძრაობის გაგრძელება B კატეგორიის ავტომობილის მსხვილს დასახლებულ პუნქტში. ნუ დასახლებული რო არის, ეს ძალიან მარტივად ჩანს. მოცემული საგზაო ნიშნის მოქმედების ზონაში. ნუ ეს რო არის წეროს აქ ამ ნიშნის მოქმედების ზონაშიო, ჩვენ ისედაც უნდა შევხედოთ ამ ნებისმიერ ნიშანს, რომელიც არის წარმოდგენილი სურათში. ჩვენი ვალდებულები ვართ მითითების გარეშეც, ანუ კითხვაში მითითების გარეშეც გავითვალისწინოთ ყველა ნიშანი, რომელიც მოცემულია სურათზე. ნუ ეს ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ უფრო ადვილი კითხვა არის, რადგან არ გვაძლევენ ნიშნის დაუცხების, ნიშნის ფაქტორის დაუცხების საშუალებას. დასახლებულში რა არის მაქსიმალური სიჩქარე? 60, ხო? ხოლო ჩვენ ვხედავთ მინიმალური სიჩქარის ზღვარს. ანუ ჩვენ უნდა დავაჭიროთ არანაკლებ 40 და არა უმეტეს 60. ნახეთ, ისეთი მარტივი რაღაცა. ავტომაგისტრალია. მოდი შევთანხმოთ, რომ ნიშანს დავაკვირდოთ ავტომაგისტრალია, სწორედ ეს ადგილი და ჩვენ გავიხსენოთ, რომ ავტომაგისტრალის ფაქტორი მოქმედებს მხოლოდ B კატეგორიის მანქანისთვის. სხვა ნებისმიერისთვის აზრი არ აქვს და ყველა მოძრაობს მაქსიმუმ 80-ით. აქ ჩვენ ვიწერია, რომ სამი ავტომობილი მოძრაობს 100-ით. ჩვენ ვიცით, რომ 110 შეუძლია B-ს, ხოლო ამათ მაქსიმუმ 80-ი. ამიტომ კითხვაზე, რომელი არ ღვევს მოძრაობის წესს, სატვირთო და თეთრი მაგავტობუსის მსხოლები. B კატეგორიის ავტომობილი ავტომაგისტრალზე მოძრაობს 110-ით. უი, მე დამავიწყდა თქვენთვის მაპატიეთ ტესტის გაკეთების მოსიმე საშუალება. არა უშავს, ეს იყო ჩაცვლოთ დახურება ჩემი მხრიდან, რომელიც მოგეცით ბიზგი, როგორ ვიმჟელოთ. მოდი ახლა მე შევწყვეტ ცოტა ხანი მჟელობას და მოგცემ თქვენ ფიქრის საშუალებას. მოდი ეს ბილეთი გავაკეთოთ. წაიკითხეთ შეკითხვა. მოდი გაიცით პასუხი, რომელია სწორი. კარგი, საკმარისია დრო. ნახეთ, აი ამ შემთხვევაში ეს ნიშანი არ არის ავტომაგისტრალი, ეს აღნიშნავს საავტომობილო გზას. Ну, ცოტა ხანი მოდი ამას თავი დავანებოთ, ეს ყველა ემსის მოსწავლემიც ის, უკვე მაშინ როცა სიჩქარეების თემაში ვართ, მაგრამ ჩვენ მოდი ხო ამაზე არ ვიგნან ჩაცულა, იმიტომ დიდი აზრი არ აქვს. თავარი მესიჯი არის ის, რომ ეს არ არის ავტომაგისტრალი, ამიტომ 110 გამორიცხულია და 90. სუბოქი მისაბმელით. უკვე მას 90 აღარ შეუძლია. ჩვენ აქ გვიწერია ესეთი რაღაცა. პიკატეკურის ავტომობილის მძღოლს დასახლებული პუნქტის დასასრულის აღმშენის საგზაო ნიშნის შემდეგ. დასახლებული პუნქტის ვაზი ანის დასასრულის შემდეგ აი ეს ადგილი აუქმებს აქამდე არსებულ ყველა საგზაო ნიშანს, იმიტომ რომ ყოველი დასახლებული პუნქტის შემდეგ ჩვენთვის ყველაფერი რეფრეშდება. გამოვიყენებ ამ სიტყვას, რომელიც კარგად ჩანს. და ყველა მისით რეფრეში რა განახლება. რამდენი ტიულის ეს მანქანა? თქვენი პასუხი დააფიქსირეთ, გთხოვთ, და თუ სწორი იქნება, რასაც დავაჯერ, შემდეგ შემოხაზეთ, თუ არა, გადახაზეთ. და კიდევ ერთხელ გაკეთეთ დამოუკიდებლად 80, იმიტომ რომ 90 მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მისაბმელი არ გვაქვს და 110 თუ ავტობანზე ვართ. B კატეგორია, ანუ კვადროციკლი. არის პასუხი? 80. მე უკვე აღარ ავხსნი, იმიტომ რომ ძალიან მარტივია ზოგი. BE. BE მოძრაობს 70 ყველგან ავტობანზეც და დაუსახლებულშიც. BE ავტომაგისტრალზე. სწორი პასუხია 70. ყველა ტრანსპორტი მოძრაობს 100-ით. კითხვა, ვინ არღვევს? კარგი პასუხი არის, რომ არღვევს სატვირთო და ავტობუსის მსხვილები, რადგან მათ მხოლოდ 80 შეუძლიათ. 100, 110-ია მაქსიმუმ სუბუქისთვის. ფიქსირებ. რამდენი ტიპის? თქვენი შეკითხვა, თქვენი პასუხი. პასუხია 50, ფიქსირებ ყველგან 50-ით. რა მაქსიმალური სიჩქარით მოძრაობის უფლება აქვს B კატეგორიის ავტომობილის მსხვილს დაუსახლებელ პუნქტში, გზის მითითებულ მონაკვეთზე? ეს არის რჩევა საშუალო. ჩვენ შეგვიძლია ვიაროთ მაქსიმალურამდე და მინიმალურამდე
რჩევა შეგვიძლია არ დავიცვათ ელემენტარულად რო ვთქვათ. ამ მანქანას მისადმელი არ აქვს. არ არის ავტომაგისტრალზე, ანუ ასეთი ისედაც არ არის ვიცით. ანუ 90. გთხოვთ, აი ამ ბილეთის შემდეგ კიდევ 17 შეკითხვა. გაიარეთ თქვენ თვითონ და ადგილზე ნახოთ სწორი პასუხები. დააკლიკოთ და მიხვდებით რა არის სწორი და რა არა. თუ ძალიან გაიჭედებით, ნახეთ, წაიკითხეთ ოფიციალური განმარტება ბილეთისა და კიდევ ერთი მოგწერეთ Facebook-ზე და რა თქმა უნდა დაგეხმარებით. მადლობას გიხდით, მეგობრებო. ყველა დღეებისთვის იმედი მაქვს, რომ ჩვენ გამითარდებით და დავამატეთ ბოლოს, როგორც პოზიტივი, რომ ჩვენ კიდევ 28 აპლიკაციას ვამატებთ სიჩქარეების და ჯარაპის გარდა, კიდევ 28 აპლიკაცია დამზადდება ჯამში 30 და ის გაგიადვილებთ ყველა ქართულ ენოვან ადამიანს მეცადინეობას, უფასოდ რა თქმა უნდა. ეს იქნება ემსის მოქალაქეობრივი წვლილი საქართველოს განვითარებაში. დიდი მადლობა, გისურვებთ ჯანმრთელობას ამ კორონავირუსის ფონზე, რა თქმა უნდა.